სიზმარი იყო. ვაიმე, მეთქი ვიღაცამ გამიტაცა მეც თქო. ჩემ დას ძინავს. უი, მოკლედ მეგობრებო, მოგესალმებით, დაგიბრუნდათ გიორგი წამალაძე, აბა როგორ ხართ? დღეს ჩვენ გადავიღებთ ტყეში დაკარგულებს მესამე სერიას და ჩემ დასთან ერთად ანასტასია გვხვიძავს? კი, მღვიძავს, რა იყო რა? ხო, ვიდეო დავიწყეთ, მიესალმე ხალხს. გამარჯობათ მეგობრებო, გადავრჩი და ხო, ვიპოვეთ, ვინც არ იცი ჩემი და გადავარჩინე. ბოროტი, ცუდი ვილიჯერი ყველაზე ბოროტი. ხო და დღეს რა უნდა ვქნათ? უნდა დავადგეთ მაგას სახლში, ოღონდ ცოტა ბოლოს, წვიმა რო გადაიღებს ცოტათი, უნდა შემოვღობოთ ტერიტორია, რომ მაინც უსაფრთხოდ ვიყოთ. წამო მოვჭრათ ხეები უცებ. ვაიმე ძალიან წვიმს. ეს რა არის? ეს რა არის? ქვები ვითა იქ. მადლობა რა გადამარჩინე. არაფერ, შენ სხვა ხე მოჭერი, რომ ბევრი მოვჭრათ უფრო. როგორ არ მაქვს არაფერი. არაფერი არ გაქვს ხო და ნივთებს გაგიკეთებ ცოტა ხანში. მიდი მოჭერი ხელით, არა უშავს. აქ იცი რამდენი ხეებია? ხელი ურტყი და მეგობრებო, აქ გეტყვით რომ დაალაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ არხი. არა ლაიქები და გეხვეწებით დავალაიქოთ. თორე აღარ იქნება ეპიზოდები. ხო და იმ საიდუმლო ოთახში მე რაც ვიპოვე ტასიასთან, ანასტასიასთან. და შეიძლება კიდე საიდუმლო რაღაცები ქონდეს. ხო. ხო და მეგობრებო, დავალაიქოთ უეჭველი 5 ლაიქზე გავხსნით იმას, აი იმ კარებს რა. ბოლო ვილიჯერთან რო ვიპოვეთ. დღეს უნდა მოვკლათ იმედია, მოვკლავთ გამოგვივა და იქნება ხო და თუ გინდათ რომ იმის გახსნის, კარების გახსნის ვიდეოც დაიდოს, ხუთი ლაიქი მაინც იყოს. კაი, ბევრს არ გთხოვთ, ხუთი ლაიქი. უეჭველი დავალაიქოთ ყველა. მეგობრებო, კაი, ცოტა ხო მეგობრებო, ხვალ ვიწყებ ახალ სერიალს კიდე. მაგარ სერიალს ვიწყებ ძალიან, ოღონდ მე მარტო დავიწყებ, მარტო ვიწყებ მაგ სერიალს. შეიძლება ვიღაც ბიჭები შეიძლება ვიღაცები ჩემოგვიერთდნენ, ან მარტო დავიწყებ. მოკლედ მაგარი სერია იქნება ხვალისთვის. ო, რა ხმა იყო? ქექუხილის ხმა იყო ხვალისთვის. მოიმარაგეთ სასუსნავი, რომ ჩაუჯდეთ ახალ სერიალს. ძალიან კარგ სერიას ვიწყებ. რისი? ხვალ გაგაცნობთ მაგას რის ვიდეოს ვიწყებ, რის სერიას ვიწყებ და იქნება სულ ვაიმე! კრიპერი აფეთქდა და მას ექნება სულ სამი სეზონი ექნება. ერთ სეზონში იქნება 20 სერია. აუ, რა გავანათოთ? წავედით სახლში, წავედით სახლში. წავედით კარავში. დავიძინოთ, დავიძინოთ. მე მეძინება შენ. შენ. კი, მეც მეძინება ძალიან ადრე კაი. მეგობრებო, დავიძინოთ. აი. გათენდა? ვარ გათენდა. წამოდი, წამო. ხეები დამიგდე, რამდენი შეაგროვე? უი, უი, აი. სიზმარში თავი მეგონა და სიზმარში რა გეგონა? თავი. გაიწერო არ ხეებიც დამიგდე, რომ იმას ვქნა, რა ქვია, გავაკეთო. ხო, მეგობრებო, უნდა შემოვღობოთ ტერიტორია და იმ ბოროტს უნდა გავუაროთ. აიღე, კიდეა. მოიცა? ჩემოგირთან დაგიდგე. მადლობა, მადლობა. ეხა შემოვღობოთ, კაროჩე იმას დავკრაფტა. აუ, მგონი. რა? იმის სახლში წავიდეთ მოაგვი. დამაცადე ჯერ რომ შემოვღობოთ ტერიტორია, რომ შეიძლება დაბრუნდა, იმიტომ რომ შეიძლება დაბრუნდე, კი არა, დაბრუნდებოდა უეჭველი და აქ რამე ჩავდოთ. უი, ხორცი. ჯერ არაფერი არ გვაქვს. უი, ანასტასია, შენ რო დაგეჭირის, მან რო შევედი, ელექსირები ვიპოვე, იცი, აი იმ კარებში რო შევედი. და ბევრ კარებში შევედი და თქვა რომ თუ გინდა რომ შენი მეგობარი დაიბრუნოთო, ეგრე ეწერა, მაშინ წადითო და სად ეწერა? სადღაც ეწერა ხესთან. და ამ აქედან მოგაგნე. კიდევ კაი ეგ ვიპოვე, თორე ვერ მოგაგნებდი. და გასაღები საიდან? გასაღები ვიპოვე ჩესტში იდო. აი ეგ შუშაზე რო იყო ჩესტი? ხო. მოკლედ ვიდეოს უყურე და ნახავ. დეგენერატი. კარგი, მოდი ახლა გავიყოთ. მეგონ მომიცი ყველაფერი, იმიტომ რომ შენ ქონდა. ეხა მოგცემ, მე მოიცადე, უნდა გავყო ჯერ. 32 შენ, 32 მე. უი, ორი ცალი ზედმეტია, ამიტომ 34 მე. წამო. აი აქედან დავიწყოთ. მოდი. საიდან? მოდი, გამომყევი ჩემ გზას. გაიწვიე. ეს რა ხალიჩებია? ეს ვინ დადო აიმე? ალბათ ის აშენებდა ის ბოროტი და შეიძლება დაედო. აუ, ძალიან ცოტა გვაქვს. მე მაქვს მე დამრჩა 39, 18. შენ დაგრჩა 28? ხო. აი მე რამდენი ხანს უნდა გატეხო. აუ მართლა, მით გააგრძელე. მოტეხე. აუ. სად გოგო? მოტეხე, მიდი მოტეხე. კაი იყოს რა. კარგი. ტეხო მოტეხე. აუ ცოტა დამიგდე რომ მეც ვქნა რა, მე აღარ მაქვს. აა კაი დამიგდებ ეხლა. შენი ხმა აღარ ისმის, ვაიმე გაჭერდა, მოიცა. დაგიგდებ ეხლავე. კარგი. ხო. კაი, მოდი ჯერ წავიდეთ რა. ხო, მეგობრებო, ეგრე ჯობია. ხო. კაი, წამო. მოკლედ. აუ ხმალი რო არ მაქვს. არა, უშავს, შენ მუშტით იყავი. მოდი. მოდი. კი ვიცი მუშტის ხმარება. ეხლა კარატეზე დავდიოდი. კაი, წამო გავიქეცით მალე. ზომბი მოგვდეს. წამო. გათემი. სადაა გზა? წამო აქედან. აქედან მოგაგენე მე. აღარ მახსოვს, იმიტომ რომ გუშინ გათიშული იყავი ხო და იმიტომ არ გახსოვს. ხო და სისხლები ჩამომდიოდა ფეხით. ხო, სამწუხაროდ. მოიცა, აუ, ნეტა იყო სახლში. იმიტომ რომ აი უეჭველი იქნება გუშინ ხო დაიძინა და. ოღონდ ნელა მივიდეთ. სახლს რომ მიუახლოვდებით, ცოტა ნელა რომ არ გაგვინახოს. რა არის? ხეს დავეტაკე. ხო, ცოტა ხმა ახლა. უი, ხეს დავეტაკე. აუ რატო შენ? ნელა, ნელა, ნელა! სახლია, ნელა, ნელა. ხმა. ვაიმე, ნერწყვი გადამწყდა. ხმა გესმის? ხმა გესმის? გოგო, ხმა გესმის? ოი მე ფანჯრიდან გავიხედე და დავინახე. იქით იყურება. ფრთხილად მიუახლოვდი მაგის სახლს. ვაიმე არ შემომხიტოს. არა, გარდაყურე, შიგნითაა. თქვენ ვინ ხართ? გავიდა. ვაიმე სად არის? რა არის? ვა! მოდი ბიჭო! თქვენ ვინ ხართ? მოდი! დამიბრუნდი გოგო! არა. ვახ! არა. აა! მოკვდი. მეგობრებო დავბრუნდით! მოდი აქ! მოვკალით! აკი არა ბიჭო მოვკალითო? კრიპერის თავი. რა? მანდ ხო იყავით. მოდი ეხა იცი რა ვქნათ? სახლი დაუგ ყველაფერი წავიღოთ. ნახე რამდენი რაღაცაა. იქნები და ესენ ყველაფერი მოვიტაცოთ კი არ დავიღოთ. მაგრამ მე რო დასარტყმელი აღარ მაქვს, ჩაქუჩი აღარ მაქვს. მე მაქვს. მანახე? ხო და ეგ ჩემია დამიგდე. აუ მომტეხავ აი ამას. დამიგდე რა უცებ მე გამოტეხავ დამიგდე. მე დამიგდე? აუ. კაი, ახლა ვიდე გაიწე. გავტეხოთ, გაიწე. ყველაფერი გავტეხოთ და კაია, ჩვენ კარავში გამოგვადგება. მიდი ყველაფერი გატეხე. ჩესტი გვაქვს. ჩესტით წავიღოთ მაინც. ორი ცალი რა თქვა და ყველაფერი. ყველაფერი ავიღოთ. დასაჯილდოება. ო, რამდენი რაღაცა, მიდი, შენ ჩესტები მოტეხე. ხარი. ვაიმე, შუშა გავტეხე შემთხვევით. ხარი. ან საჭმელებს შევწვავ. აუ, ხო, საჭმელებს შევჭვამ, შევწვავთ. სამი ცალი არის ბუხარი და თავზე დავაგდოთ ერთმანეთს. ხო. რომ ამდენი რა თუნდა და ბუხარი. წავიდა მალე გატეხე მალე ყველაფერი. ბუხარი, მეგობრებო, თქვენ კი აქვე გეტყვით, რომ დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, დღეს დაიდება კიდე მეოთხე ვიდეო. არ ვიცი, მალე ყველაფერი გავტეხოთ. მეგობრებო, გემშვიდობებით ამ ყველაფერს წავიღებთ სახლში, დავუნგრიეთ ყველაფერი, ეხა შუშებსაც დავგინგრევთ, დავუნგრევთ. ეს იყო მესამე ეპიზოდი. ეს იყო მესამე ეპიზოდი და მეოთხე ეპიზოდს გადავიღებთ დღეს და დაალაიქეთ, რომ აქ შევიდეთ. დროებით და მეოთხე ეპიზოდს დაელოდეთ. გასაღებსაც ვიპოვეთ. დიახ.